BMG. Ტოჯინებისა და სათამაშოების თავგადასავალი იწყება საქმიან ვილაში რამდენიმე წლიანი ტყვეობის შემდეგ ქართული უნიკალური ტოჯინები დღის შუქის ნახვის მოლოდინში არიან. მათ გათავისუფლებამდე კი 80 წლიანმა ისტორიამ ერთ დიდ კატალოგში მოიყარა თავი. დღეს მუზეუმების საერთაშორისო დღე აღინიშნება. საქართველო კი ამ დღეს სხვადასხვა ღონისძიებასთან ერთად მუზეუმის ღამეს ტოჯინებთან და სათამაშოებთან ერთად ხვდება. ნილონ გურაშვილი დატყვეობული ტოჯინების ისტორიით. Chermontita gami primi rogotonia indi mindi pera cindi bagekonia Rizikos tojinebi icinian tsotsxdeba ახლა ყველანი აქ არიან. რაჭველი ქალი და გურული გელა, კოლმეურნე სალომე, მაკა მარინე მე-19 საუკუნის ხის სათამაშოები და თოჯინების მთელი ანსამბლი. ახლა ყოველი მათგანი დროებით ყუთებში ცხოვრობს და საიმედოდ არიან დაცულები, თუმცა მათი სიჩუმე ძალიან დიდხანს გაგრძელდა. მარინეს, მაკას, მომღერალ ქალებს ისე ვუნდათ, რომ ყველას დაგვენახონ. ძალიან მაგარ ექსპონატებს ვნახულობ აი ამ კატალოგში და მე მინდა მოგიყვეთ მეჩუნგურე ქალთა ანსამბლზე, ძალიან მაგარ ხუთ თოჯინაზე, რომლებიც უკრავენ სულიკოს. Da akedan ert-ert-i mere dgeba da auditorias madlobis nishnat tavs ukhres. Ai amitom arian isini tsotskhali tojinebi da ai amitom arian isini zanian magrebi da dges 5000 tojina aris tqeobashi da isini imedi gvaqs rom zalyan male tqeobidan gatavisuftebian. Sanam mat qutebidan amualageben da momgheralta gundi sichumes darghvs manamde 80 tslis muzeumis kolleksiis natsilma ert dit tsignshi moiqara tavi. გამოცემა ეძღვნება თბილისის სათამაშოებისა და თოჯინების მუზეუმის 80 წლიან ისტორიას და ზუსტადად ჩვენი გაერთიანების სტრატეგიის მიზანი არის შეაგროვოს და გააავრცელოს ის უნიკალური მასალა, რომელიც მუზეუმშია თამოყრილი. განვლილი 80 წლის განმავლობაში მუზეუმში მართლაც უნიკალური მასალა დაგროვდა, საკმარის ზემეთიც. უნიკალური კოლექციის ნაწილია ელენე ახვლედიანის, ავთოვარაზის, ლადო გუდიაშვილის ნახატები. მხატვრები თოჯინების ესკიზებსაც ქმნიდნენ და ასე იბადებოდა და იზრდებოდა ქართული კოლექცია. ეს სამყარო ჩვენთვის ჯერ ჩაკეტილია. მას მერე რაც გაერთიანება შეიქმნა, თითეული თოჯინა მოთავსებულია თავის სპეციალურ სახლში, ეგრეთ წოდებულ სახლში, სადაც განსაკუთრებული რეჟიმი აქვს შექმნილი და დაცულობის ის შესაძლებლობა აქვს, რომ თუნდაც ერთმანეთთან იყვნენ იზოლირებულები იმისთვის, რომ ყველანი იყვნენ იმ ხასიათზე, როცა გაიხსნებიან, როგორც დავტოვებ. იმედია, რომ არაერთხელ ბინა გამოცვლილი მუზეუმი ისევ იპოვის ახალ სახლს. მანამდე კი ჯადოსნურ სამყაროში მოსახვედრად არტოს ბაღში გვეპატიჟებიან. ეს ის ადგილია, სადაც დღეს საღამოს თოჯინების ღამე უნდა მოეწყოს. სათამაშოებისა და თოჯინების ნამდვილზე ნამდვილი თავგადასავალი აქედან იწყება. დღევანდელი დღე ჩვენთვის ისევე როგორც ყველა მუზეუმის თანამშრომლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, საერთაშორისო მუზეუმების კვირეულია. არტოს ბაღში ბევრისთვის უცნობი ისტორია ხელშესახები გახდება. წიგნის ლუცინცხალია და ეს ესაა გამოსცა თბილისის მუზეუმების გაერთიანება. მათთვის სათამაშოებისა და თოჯინების მუზეუმის გაცოცხლება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია. ეს წიგნი კი ამ საქმის შესავალია. დღეს არტოს ბაღში ჯადოსნური ღამე დგება. ჯირიკა, ხილიაკა, კატოიკა, ხილიაკა.